ძალიან სასიამოვნო სტუმართან ერთად, ბატონი თემურ წიკლაური ყველასათვის საყვარელი მომღერალი გახლავთ განთიადი სტუმარი. დილამშვიდობის ბატონო თემურ, ძალიან გვიხარია თქვენი სტუმრობა. მოგესალმებით. გახლავთ და აი ხა ვიხსენებთ ბავშვობაში რატომ მიხაროდა ახალი წლის დადგომა. იმიტომ მიხაროდა რომ მივდიოდი ყოველთვის ანსამბლ ივერიას მიუზიკლებზე და კონცერტებზე და ეს ხდებოდა ხო? კონცერტებზე ალბათ უფრო. მე თოვლის ბებოზღაპარი მახსოვს ძალიან კარგად თამუნამონაშვილი იყო იქ თოვლის ბებო თქვენ იყავით გერვასი ხო? მე მგონი ასე მახსოვს. კი კი. ხო ყველა მიუზიკში თქვენ იყავით მთავარი მოქმედი გმირი. მოკლედ ახალ წელთან თქვენ ასოცირდებით ასევე ორი ჯუჯა და სხვები ანსამბლი ივერია ასოცირდება ჩემთვის ახალ წელთან და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანისთვის არის ასე. თქვენ თუ გიყვართ ახალი წელი და თუ აი რა განწყობით ხვდებით? განსაკუთრებული განწყობა თუ გაქვთ ხოლმე ამ დროს სადღესასწაულო? არა, გინდა თუ არ გინდა, მაინც შეგექმნება ეს განწყობა. ეხლა რა, რაც არ უნდა ვეცადო, რომ არ არის ახალი წელი? ანუ რატომ უნდა ვეცადოთ? არა, რატომ უნდა ვეცადო, უნდა დაეთანხმო იმ გადაწყვეტილებას, რაც დიდი ხნის წინ არის მიღებული, რომ ჩამოყალიბდა პირველში 14-ში, 13-ში უნდა იყოს მართლმადებლური ეკლესიის მიხედვით. ახალი წელი მაშინ არის. დიახ, საეკლესიო ახალი წელი საერთოდაც 14 სექტემბერს არის. ესეც უნდა აღვნიშნოთ. აი, ახლა მაშინ ყოველდღია ახალი წელი, როცა აი ეს მე ვიცი ისე ცხოვრობთ, რომ ყოველდღია ახალი წელი, ხო ესეა? ყოველდღეს იცხოვრებთ ახალი შემართებით. თუ შინაგანი შემართება გაქვს და სიყვარულით ახსავს ხარ, მაშინ ყოველდღია ახალი წელია, რატომაც არა რო? რატომ არა? მაგრამ სადაც თქვენ ხართ, იქ იქნება დღესასწაული. მე მგონი ეს პირველი ახალი წელი პირველში არის მოთელვა. აბა 14-ისთვის. კი. რა მე 14-ში 14-ში გამდული ახალი წელი. ისე როგორც შობა, შობა შვიდშია, ხო? ამიტომ გილოცავთ შობა ახალ წელს ეხლავე. და წეღანი იყო ასეთი მართალია, ბედნიერების გარშემო ტრიალებდით, ხო? მამაკაცო. აი თქვენთვის რა არის საინტერესოა, თუნდაც აი ეს ბედნიერება? როგორიც საინტერესო ლექციები აქვს ხოლმე, ფრიად საინტერესო მამაკახაბრი ძალიან მეყვარს დილით მისი სმენა და თქვენი თავის დავადია. თქვენ გვიყურებთ თითქმის ყოველ დღე როგორც აბსოლუტურად. როცა შეგიძლიათ როგარ, როცა დროკა. დილის ლოცვას თქვენგან ვისმენ და ასე შემდეგ ყველაფერი და ბედნიერებაზე არის ასეთი გამონათქვია ახლა რომ ეკითხებიან რომ შენ მიანიჭე ბედნიერება და სიხარული ვისმენ ცხოვრებაში? ანდაც შენ განიცადე ბედნიერება და სიხარული. როგორი რთული შეკითხვებია რა? არა, ვიცი, დასაფიქრებელი. იგი შინაგანსაა, შინაგანი განცდა ადამიანის. მე შემიძლია ვთქვა, ანუ ჩამიწვით ისეთ კრეხელობაში, რომ შემიძლია პასუხიც გაგცეთ, იმიტომ თქვენც გაქვთ ამაზე პასუხი. ივერიაში ყოფნის დროს იგივე ახალწლები თქვენ რო ახსენეთ. დიახ. ელენე. მრავალი წლის მანძილზე გრძელდებოდა ეს. არისო ერთი თქვენ ნამდვილად ქმნიდით სადღესასწაულო განწყობას? კი, ჩხიფთა ქორწილი რომ დაიწყებოდა ბავშვებს მემსახურებოდით 14, 15, 20 იანვრამდე იყო 3-4 კონცერტი თბილისის ფილარმონიის დიდ დარბაზში. ამიტომ შენ თუ არ განიცადე, ისაც ვერ გაიგებს, ხო, ის მაყურებელი. ამიტომ შენ თვითონ და იყო სიხარულის განცდაში. და რაც შეეხება ბედნიერებას და ამ სიხაროს, შემიძლია ვთქვა, რომ ივერიის მოქმედება ამ 55 წლის მანძილზე, მე მგონი, ბედნიერების მომტანი იყო. ბევრი არის. აგერ შლეფი მოხდება ისაბეთ ერთ-ერთი მაგალითია. არა, ნამდვილად, აი მართლა გულწრფელად ვამბობ, მთელი ბავშვობა მე მიხაროდა ახალი წელი ივერიის გამო, თქვენი კონცერტების გამო მიხაროდა. უაღრესად. ხო, ახლა ჩემი შულების გამო მიხარია თორე, რა ვიცი, ახალ წელთან დაკავშირებით რა არის? სასიხარულო ვერ ხვდები მართალი რო კითხო. თქვენ გაქვთ ამ ორ კითხვაზე პასუხი? თავადაც განგიცდია ერთი რომ ჩვენ ვაყენებდით ბედნიერებას, ხო? მე ასე ვთვლი, რომ რაღაცა ჩავიდინეთ ანსამბლმა. ჩაიდინეთ. ხო, ნუ სასწაულს. კარგი, კარგი რომ ჩაიდინეთ. კარგი რომ ჩავიდინეთ და რაც ეხება ჩემს განცდას პირად. ალბათ ყველაზე დიდი განცდა იყო იერუსალიმში საპატრიარქოსთვის ბინის შეძენა. რაც მე განვიცადე, მე თვითვიყავი ამის თანამონაწილე. თანამონაწილე ასე ვთქვათ და ავტორის და ყველაფერის და როდესაც ველოდებოდით კნესეთის გადაწყვეტილებას მიწის დამტკიცების შესახებ და არა მარტო სახლი იყიდე, კი ბატონო. მე ერთი ცხოვრება განვიცადე, აი ესეთ მოვკვდი და თავიდან გავцоცხლდი და როდესაც დაირეკა რომ
გადაწყდაო მე არ ვიცი მე ვარსებობდი თუ არ ვარსებობდი ჩემზე ბედნიერი კაცი დედამიწის ზურე სამყაროში არ იყო ეს ისეთი განცდა ну ჩამიწვით იმაში რადგან საპატრიარქოსია მაგრამ იგი ჩემი ქვეყნის იყო რა თქმა უნდა ამიტომ მეც მაქვს უფლება ვთქვა რომ განვიცადე მეთქი ბედნიერი წუთები და სიხარული ბატონთე აი რაიმე განსაკუთრებული ხა ის ბანალური შეკითხვა უნდა დაგისვათ მაგრამ საინტერესოა არა თუ იმღერებთ რა ჯობია არა როგორ არა იმღერეთ მაგრამ ვერ შეკადრებთ მაგრამ აკაპელა ხელს ძინავს ქვეყელს ძინავს და დაძინავს მოდი აბა გეუბნები კი ბატონო რაღაც კითხვა გინდოდა ხო კითხავთ მაშინ და მე უფრო ამენთე ახლა რაიმე განსაკუთრებული ტრადიცია თუ გაქვს აი თქო ხელოვანი ადამიანი ხართ ალბათ თქვენ ცხოვრების წესთან გავდინართ ერთად გიწევდათ და დღესაც გიწევთ ოჯახს გარეთ შეხვდრა ანუ კონცერტია გიწევენ ამ შემდეგ მაინც თუ გაქვთ რამე ტრადიცია თქვათ აი ისეთი განსაკუთრებული რომელსაც არ ღალატოთ ოფის როლა ისურით ხოლმე თოფსა რატო არ უნდა გავისრო ვახ რა მაგარი თან ბავშვსაც ვასწავლო როგორ არ მიყვარს სასტიკად არ მიყვარს ხმა ხო არ ვეს გესრი რომ ეშვაკები გაუფანტო აბა რა უქნავეთი ახლა ხმაური უნდა იყოს რაღაცო ე კიდევ რა ძველი ძველი ამის გარდა კიდევ რა ტრადიცია აქვს ა სოფელში ცოტა სხვანაირი იყო იქ დილით შეშაუნდა შემოიტანო დაჭრილი ზამთარია თოვლია უშა კარგი ხორბალი უნდა მოაპნიო უფრო საინტერესოა სოფელში ალბათ რა თქმა უნდა აქ მაინც ძალიან ისეთი მშრალი ახალი წელი გამოდის ქვაბებიდან ერთხელი ამოდის უნდა გააღვიძო ყველა ვისაც დინავ თოვლი დააყარო ზეით რომ შეიშმოს რომ დაერთი ამბავია შემდეგ თაფლით ან გოზინაღით მიულოცო სიტკბო მიაწოდო სიტკბო მიაწოდო აუცილებლად აკოცო და შემდეგ და გააგრძელო ცხოვრება იმიტომ ისინი ხო кайხასეც გაიგუძებენ არა სიტყვოთია რა სიმღერას რა შეეხება ეხა რატო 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 შეგპირდით მაშინ შეიძლება ვიმღერებ შე რა სიმღერას ჩვენ სიამოვნებით მოგიწმეთ და დარწმუნებული ვარ რომ მაყურებელი ძელოდება თქვენ სიმღერას რა მე ისეთ არა ეგეთი არ მაგარ ღვინო კეიპს ვიწებ დილიდან მაგას ხوار ვიმღერ არა ეგ არ გინდა არა რაც შეეფერება აკაურო კი ბატონო რა რაც მოგინდებათ პიროსვანის არია, ამიტომ მოდი იმისულიც ვახსენოთ. რა თქმა უნდა, ნათელი კაცის. ღვინოსავდა დარდითრები, სული მდგივა მე. ღმერთო ჩემო რა დავიბადე. აღმა დაღმა ვეხეტები, ღამედ მეცა დღე. ვერაფერი მოუხერ ხეცლებს. დარც შენობით ვესაუბრე ჭირს არ მუხრიქეც როცა მინდა მაშინ გავშლიფთებს ვინც ქართველ კაცს ვერ გაუგებს ვის გაუგებს ვის ზურგს ვინ აქცევს ამომავალ მზეს ვისაც რომ ძმად გავეფიცე სორედ იმან გამიმეტა ტრულად დამკრა ზურგში დანამე ქრისტე ღმერთის მოღალატე სორედ რომ ვერ გაიხარებთ მოღალატე ვერ გაიხარებს ვერ გაიხარებს ბრავო, ბრავო. თქვენ ნამდვილი პროფესიონალი ხართ, აი ამ დილით მართლა ძალიან რთული, აი გიორგი. სადაც ჩავიდა. კი, შენ ხარ. არა უშავა. თავარია გინდოდა სურვილი კონდეს და ერთი კიდევ. ღვთისწყალობა თუ არა კაც და ქვეყანას არაფერი არ გამო. რა თქმა უნდა. აუცილებლია ღვთისმადლი და ღვთისწყალობა. ამიტომ ამ ახალ წელსა ბედნიერებასაც უსურვებ ჩემ ქვეყანას. ღვთისწყალობას აუცილებლად. უმაღლესოდ ვერც ადამიანი გაიძრებოდა ვერც ქვეყანა. ვიყოთ მართლმადიდებლები ნამდვილად და გულით. გილოცავთ ახალ წელს. გენაცვალეთ, აი. თქვენ გილოცავთ და ძალიან მართლაც შემოიტანეთ ხალისიანი განწყობა. სადღესასწაულო და თქვენი ძე ყოველდღე გახალისეთ.
Вашкатсобастан, сикварултан да, тавда дебастан. Мадлобат кое нами сатуиз. Дитханс, дитханс и цоцхлес гисуп. Бенгерит элегапелигос. Мадлобат. Шевахсенос, магуребос, агарцунда шехсенива, маграм майнц, маунгерали, Тэмур Циклаури, иго гантиадист умари.